ფულის ერის დღე არის რა 22. გაიხადე შენ რა. ხო, რა ვიცი. არა, ხო. და მე ზუმ ესე რომ მეგობრებო, დღეს რა ვლოგი გეულდებათ, მოკლედ რო იცოდეთ, ალბათ რავი რა, აი გაგიჟდებოდით რა. ნახე მეგობრებო, ვინ არის ჩვენთან ვლოგში, შეხედეთ, მიესალმეთ იქეი რა, ჩვენ მაყურებელს რა. რაც იქ მოკლედ ორანაირად მიკეთია ეს მიკროფონი, განიჩიო. მოკლედ ეხა მივდივართ ფეხსაცმელი უნდა გამოვიტანო ახალი, ნაიკე ჩამომივიდა რა. კაროჩე მაგას გამოვიტან და მერე ავალთ თემიკოსთან. და კიდე ჩვენ ერთი პარტნიორი მოვა და მაგასაც გაგაცნობთ. მოკლედ საინტერესო ვლოგი იქნება, იმენა ძალიან მაგარი ვლოგი იქნება რა, იმიტომ რომ იმენა ძალიან მაგარი ის დავუქუქეთ რა, მოკლედ რეკლამის იდეა, ნუ სერვისი რეალურად, რომელსაც დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი რევენიუ ექნება მოკლედ და განახებთ ანუ რა სერვისია მაგაზე მოგიყვებით მოკლედ რა. ეხლა წამოყევით დავითრიო ნაიკი რა და მერე წავედით შევბეროთ რა მოკლედ ფულის ერის დღე არის რა 22 იანვარი არის. ბიჭო წუგრები. წუგრი. წუგრი პუგრი. მოძრაობდი და ვერ შევედი რა, ჩემ გარეშე შევიდე ხოლზე, მაგრამ ნაიკები არ გაინტერესებთ როგორ მექნება ფეხზე. ჩვენი გაინტერესებთ. მოდი აბა. ჩავისმევ რა. შეიძლება ამ ჯინსს ეს ეგრე არ უხდება რა. მაგრამ თვითონ ანუ როგორც ხო, ამ ჯინსს უეჭველი არ უხდება რა, მაგრამ თვითონ ფეხსაცმელი ძალიან საკაიფო არის რა. სწორ აუთფიტზე იმენა დაგლიჯავს რა, ესე რომ ვთქვათ რა. ირკოს შეხვედრაზე არის. ქუქავს რა, კლიენტია, ახალი კლიენტი დავემატეთ გუშინ. გუშინ საერთოდ ვაფშე ორი კლიენტი დაგვემატა, საკმაოდ high ticket კლიენტები. და მოკლედ მაგას ქუქავს ეხა. კი, მაგისთვის ვარ ზუსტად. TK-ის სტარტერ კიტი რა. ეს და მეტრომანი რა. მოკლედ ესეთი მაგარი იდეა მოგვაფიქრდა, ჩვენ გარდა კიდე ერთი კაცი არის ჩვენთან ერთად, მაგას განახებთ, რომ ვჩევი მესაუბარს და გეტყვით ჩვენ როლებს ამ სერვისში, რასაც ვთავაზობთ ჩვენ მომხმარებელს. მოკლედ AdSprint-ი არის ესეთი კამპანია, სადაც ვაწარმოებთ შემდეგ მომსახურეობას. ანუ ახალი სერვისია. ხო, ანუ ახალი სერვისი არის, რომელიც მოიაზრებს ერთჯერად მომსახურეობას ბიზნესებისთვის, რომლებსაც სჭირდებათ, რომ შექმნან მაგალითად კამპანია, რომელიც იქნება ასე შემდეგ რა. მადლობა. არ მაქვს ხო იახსნა. ა DJ-ს აფეთ არ იყენებ, პრომპტი დააჭირო, ეგ არის თავარი. იმენა თავარი მურამი ეგ არის. კიდევ იმენა პირში. ხო, დიდი ხანია. მოკლედ AdSprint-ის კამპანიაში დაგვემატა ერთ-ერთი ცნობილი ტიქტოკერი, რომელიც იქნება დღეიდან ჩვენი გუნდის განუყოფელი წევრი. როგორც მე და თემიკო ვართ ფეისი ერკოსი, ასევე დაემატება სანდრო, რომელიც გაგვიზიარებს თავის ცოდნას, როგორც მაგალითად თემიკო გვიზიარებს თავის ცოდნას, რასთან დაკავშირებით თემიკო გითხარი? Ads მენეჯერთან დაკავშირებით, მსგავსი ტიპის. მენეჯერთან დაკავშირებით მარკეტინგ უცნობას რა, სანდროც ნამდვილად, მადლობა. ესეთ კითხვას დაგისმევ სანდრო. რამ განაპირობა ეს ყველაფერი, რომ და გადაწყვიტე დაგეკავშირებინო შენი თავი ერკოსთან და ყოფილიყავი ჩვენი მაგარი კრეატიული გუნდის წევრი? პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს საქმე მიყვარს ძალიან, ვიდეოების გადაღება და კრეატიული კუთხე არის, რავი, ერთ-ერთი ჩემი ფეშენი არის, ასე ვთქვათ, გარდა იმისა, რომ ნუ სამსახურიც არის, ხო რა ძალიან სიამოვნებას ვიღებ ამისგან, კამერასთან მუშაობა ძალიან მიყვარს, კონტენტის კეთებაც, ეგრე ბავშვობიდან სულ მინდოდა რომ კონტენტ კრეატ გამოყო მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ ვინ არის ეს? რა, მე ექშენი არის, რო ესე მოდის და ან სახეზე იწყავს წყალს, ან კბილს იხიყავს, გამოდის და რაღაცა ხდება რა მე რა. ოკეი. შეგიძლია, იცი? ეს არის გავუყო და ეს რო ისა, გაიხადე შენ რა. მართლა რა ვიცი. ხო, არა, როსი მე მე ზუმო ესე გზუმავ რა. პროსტა ანუ ტრუსიკის ლეიერიც უნდა ჩადეს, სხვანაირად არ გამოყვი. აი, აი აქედან ესე სახეზე, ისა მე რო ჩამოვდი. კაროჩე, ეხა ვიღებთ რეკლამის ინტროს რა და ძალიან კაი გამოდის რა ყველაფერი რა, იმენა მოშლილი გამოდის. შეგვიძლია პატარა ის განახოთ, რო ქვია. ზემოდან ნაწილი რა. აჰა, всё, მეც ვერ განახებთ. That's it. იღებდა ხო რო შეიძლება იღე ტელეფონი. ჰა? ივოდი ჩვენ უკან და ვუყუროთ და ვარათ ეს ლია ხო რა თავი დააზრე. ეხლა ბუნებრივი არ გამოდის. ხო, მე ჩათვლი არის ახლა. ბუნებრივად სამი კაცი დიდ ბაიძე როგორ დგას ხოლმე ეგ ესე ზეჯერ რა. აი უნდა გქონდეს ეს კამერა. ეს იღებს ყველაფერს ერთ ხო მოიწვია კაი ნაი. ერთში. ის ყნებია. არა, ჩემი ათესლობა გამოდის. ძალიან თესლია, ჩაარ. აუ ეგაა რაღაც და საო. აუ ეს რაღაც იმას ვზივართ, ვლაპარაკავთ, რაღაცას ხაზა ემოშები, გადი გამოდი რაღაცა ესა კომპიუტერთან, ხო მიხდი? რაღაცა და ჩვენ იმდენად თესლები ვართ, რომ ეს ტუალეტიდან როგორც კი გამოდის, ჩვენ ეგრევე ხვდებით ამ. გოზები მithଣ. და რა ხარ აბა? ბიზნესმენი. მარკეტინგ ინჟინერი. რას დაყირავებულია? დავაი. წავედით რაცი? წავედით აბა. მოკლედ მე და თემიკო მივდივართ City Mall-ში როგორც ყოველთვის და სანდრო ბობერი მიდის თავის საქმეზე რა და ჩაგერთვებით უნდა მივიდეთ ვიზიტკაში რა. გავს. ეს